მეგობრებო ქართველებო, დიდება უფალს მოგესალმებით. შეგვეწვიოს უფალი მამა, ძე, სული წმინდა. ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქუთაისი. გვაპატიე უფალო და ღმერთმა გაგვაერთიანოს დროა კაცებო ერთობის. დამძიმდა ქვეყანა ცოდვებით. დამძიმდა ქვეყანა ცოდვებით. საშველს ეძებს უფალი და გამოვუჩინოთ იქნება. გაგვაერთიანოს ღმერთმა. მოგესალმებით. ტირის ქვეყანა. ტირის ქვეყანა. დამძიმდა დედამიწა. მადლობა უფალს. ღირსი ვართ ეტყობა ამისი ყველაფრის. პატარა დრო მაქვს. პატარა დრო მაქვს. ტირის ქვეყანა. ფსალმუნებს წავიკითხავ. შეგვეწვიოს უფალი, მამა, ძე, სული წმინდა. თუ დასატკბობია ჩვენი მაქვს პატარა დრო. ვთქვათ პირველი ფსალმუნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა. და ვინ არის ეს კაცი და სად არის ასეთი კაცები დღეს, რომელიც არ მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა, რომელიც არ დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა, რომელიც არ დაჯდა. ნაკლებად სამწუხაროდ ღმერთმა ხელი მოგვიმართოს. ჩვენი ქალაქი ქუთაისი, ცენტრალური მოედანი. ჩვენი სიწმინდე ტირის ბაგრატი დღეს ავსებულია უზნეობით, ცოდვით. სარკეში მაყურებელი კაცებით. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ სჯულსა უფლის არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დაანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი თვისი ჟამსა და ფურცელნი მისი არა დასცვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, არამედ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წარწყდეს. ჩვენი ქალაქი, ჩვენი იმერეთი, მამაქალაქი. შეგიძლიათ უყუროთ, ჩვენზე მეტი უცხოელები დადიან ჩვენ ქვეყანაში და შემოაქვთ უზნეობა, იმიტომ რომ ღმერთი დიდი ხანია უცხოეთში არ არის. დიდი ხანია მოპარენ უცხოელებს უფალი და ჩვენ ადამიანებსაც ახდენთ მათი ცოდვა. ამიტოა კაცებო, ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები თუ გვიყვარს, დრო არის ერთობის. გადავდოთ ყველაფერი გვერდზე. უფლის სახელით, მისი მცნებების გამო გაგვაერთიანოს ღმერთმა იქნება და გადავარჩინოთ ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი შვილები. ვერ უყურებთ როგორი დამძიმებულია დედამიწა. მთელი დედამიწა მოიპყრო უფალმა. კერპმა, ფულის თაყვანისცემა. კაცი კაცს აღარ გავს, ვერ ხედავთ? ქალებმა დაიწყენ კაცობა, იმიტომ რომ კაცები აღარ არიან, სამწუხაროდ 99 ადამიანი მასეთია დღეს კაცებში. ერთი და ორი თუ მოიძებნა და ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, რომ ქვეყანა და ჩვენი შვილები, ჩვენი მამები, ჩვენი კაცები ღმერთისკენ ისევ მოვატრიალოთ. ცოდვაა ჩვენი ქვეყანა.. თქვა ფსალმუნი მესამე. უყურეთ, რამდენი უცხველი გამოიარა. ჩვენზე მეტია ბევრად. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი, პირსები ვართ უფალო ალბათ ამ ყველაფრის და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალნა თქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მათისა, ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ყავ და შეესმა ჩვენი მთის წმინდით მისი. დავწერ დავიძენ და გამიღზე რამე თუ უფალი წე მეყო მე, არა შეგვეშინოს. გამარჯობა ძამიკო. როგორ ახ? უფლის წყალობით ძმაო. კაი ხარ? შენც კარგად იყავ? აქ ხარ? ღამე. ახლა ხო უფლის წყალობით მოვედი, ახლა გამომიჩნდა დრო, მამა მყავს, ცოტა შეუძლოთ და ვერ გამოვდივარ ქალაქში უმეტესწილად. ეხლა მომიჩნდა ხო, მიმხედავი და კიდე ასე როცა მოხვდრო ჩამოვდივარ. კარგია. შენ იქეთ ხარ ხოლმე? ხო, კი ძამია, კი, უბრალოდ დღისით ეხლა ვერ გავჩავდივარ იქ, იმიტომ რომ ნუ მამაჩემთანა ვარ. ასე ერთი თვე თვენახევარი ამისა მდგომარეობაში ვარ. უფლის წყალობით. ერთმა კარგად გამოვა. მანამდე მინდოდა შენი ნახვა, მაგრამ რავი რაღაცნაირად მერე მართლმადიდებლობაზე გამისრულა გული. მერე კაროჩე. ძამიკო გაეშვი მაგას, არაფერი გული მაგ შენ შეეძიე მადანაშაული, არაფერი გული არ უნდა გაიცრუო შენ გეხუტუნე. ჩვენი უვარგისების გამო ვართ ამისანა დღეში, ძამი. ჩვენი უვარგისობის გამო, ძამი. დამიჯერე, ძამი, ჩვენ რო კაცები რო აღარ ვარგივართ, იმიტომ არის. გაჩნდა კითხვები, რომ აი თუ ახლა რო ვიფიქროთ, ვიმსჯელოთ თუ ბიბლია ჭეშმარიტებაა, მაშინ თუ ქრისტიანობა ჭეშმარიტებაა, მაშინ სად არიან ეს ქრისტიანები? აი, ჩვენ ვიყვეთ აქ, მე, შენ. კაცი გადარჩა. ორი არა. ძამი, რა თქვა ღმერთმა გადაარჩინე თავი და შენს რიული ათასები გადარჩებიან. შენ თავს უშველე, ძამია ჯერ. შენ იყავი ქრისტიანი ჭეშმარიტი ძამი. მერე ეძიე სხვებში ქრისტიანობა, დამიჯერე შენ გეხუტუნე. გაჩნდა კითხვები. მერე რა, კითხვები რო გაჩნდა? კითხვებს პასუხები ეგ მოგიძებნი ძამია, ყველაზე მოიძებნება პასუხი თუ ფსალმუნებში ჩაიხედავ, კიდე ფსალმუნებს შეუდექი. იკითხე ფსალმუნები ძამი. დიდი მადლია ფსალმუნებში ძამი. და ბევრ რამეზე აგეხილება თვალები შენ გეხუტუნე. ხო ძამი, ხო, ქრისტიანები ვარ, ჩვენ ჭეშმარიტები, ნაღდები და ქვეყანა შეიძლება წახდენილია, მაგრამ ჩვენ ახლა იმას კი ნუ შევხედავ, ჩვენი მოვიკითხოთ, ჩვენში მოვიკითხოთ ჯერ ქრისტიანობა. მერე უკვე სხვას უყუროთ, ვინ და რა არის. ასე ჯობია ძამი, შენ გეხუტუნე, ნუ დაეჭვდები და კითხვები თუ გაქვს, ყველა კითხვაზე გაგეცემა პასუხი. რავი, ვნახოთ, მოგწერ რა. ეხლა უნდა გავიდე და მე მიდი, შენ გეხუტუნე. ღმერთი გვფარავის. შენც კარგად ფეყოლე ძამი. ძამი, კი, არა, არა. კი, არა, არა, შენ გეხუტუნე. ხალხი შეშინებულია საწყლები. ამდენი უზნეობით ქრისტიანობაში ეჭვი ეპარებათ. მეტის ღირსები ვართ, მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ისევ ცოტა ხალხმა ვერ და ვეღარ გამოვთქვი ბოლომდე ფსალმუნი. ფსალმუნი მესამე. პატარა დრო მაქვს კიდე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი, გთხოვ უფალო, ნუ მიგვატოვებ და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და ნუ აყენებ მრავალს უცხო თესლს ჩვენზე, ჩვენ ქართველობაზე, ჩვენ მეობაზე, ჩვენ სინდისზე და მრავალს ნუ ათქმევიებ სულსა ჩვენსა. არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა, ვითომ შენ მიგვატოვე უფალო, ნუ ათქმევიებ ამას ნურავის. არა არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩვენი მთის წმინდით. დავწევ დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე არს ჩვენი, დიდება უფალო შენ სახელს, არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იქ გარე მოგვიცვეს ჩვენ, აღდე უფალო გვაცხროვნე ღმერთო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ, კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისა იარ დიდებაი დაერსა შენსა ზედ არც კურთხევაი შენი. ამ ბარე ორი მუსლიმები გვჯობიან ჩვენ, ბარე ორები, ქალები მაინც შემოსილები ყავთ და ჩვენი ქალები დღეს რას გვანა? ქალებს რას ვერჩი, კაცები არ არიან ქვეყანაში და ქალებს რას ვერჩი?. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განგვკურნე უფალო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო, ღმერთო, ვიდრემდის მოიქეც, უფალო, იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნ წყალობასა შენისა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა დავბანოთ მარად ღამეს ხედარი ჩვენი, სრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალთოთ. განრისხდა გულისწყრომითა თვალი, განვკვთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისა, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი. უფალმა ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. სხვენოდნენ და შეწუვდნენ ყოველი მტერნი ჩვენი, მართლუკუნ იქცნენ და რცხვენოდნენ ფრიად და სთუათ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. დიდება უფალო შენ სახელს, მეტის ღირსები ვართ ალბათ კიდე უფალო და გვაპატიმე, რომ მიგატოვე საერთო დავგმეთ. სხვის ჯიბეში დავიწყეთ რომიალი და გვავიწყდა შენი მცნებები. მადლობა უფალო. მადლობა უფალო. ვთქვათ ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი ღმერთო ჩვენო განანათრენ თვალნი. ნუ უკვე დავიძინოთ სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას. მაჭირვებელი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისა მაღლისასა. ეხლა რო ვიყოთ 3, 4, 5, 10 კაცი, ეტყოდი შენ იშვნებს ადამიანებს, მე კი ვამბობ, უფრო მეც ვეტყოდით, ასე არ შეიძლება ბიძი, ასე არ შეიძლება ბაბუა, ბავშვებს პატრონობა უნდათ, მიხედვა უნდათ. ასე არ გავაკეთოთ, ისე არ გავაკეთოთ. მივიდოდით მერე მთავრობაში, უცხო ქვეყანაში თუ შეიძლება. აკრძალვა რომ შიშვლები არ შემოვიდნენ, აგერ დუბაიში თუ არაბეთში არავის არ უშვებენ. თუ მათ სამოს არ ჩაისმე და ჩვენთან რა უბედურებაა, ყველა წახდენილი, როგორც უნდა ისე დადიან. ისე იქცევიან ყველა დიდი, პატარა. შიშვლები შემოდიან ქვეყანაში, უღმერთოდ დადიან სამწუხაროდ. აგერ კიდე ჩვენი ბავშვები, ზოგი კოკა-კოლას სვამს, ზოგი კიდე რა ნაგავს არ ასმენს, ჩვენი ფულზე გაყიდული მესვეურები და კი ვართ ამიტომ ამისანა დღეში სამწუხაროდ. რას არ სვამენ ჩვენი შვილები, იმიტოა გადატენილი საავადმყოფოები, ამდენი დაავადებულები, ამდენი ავადმყოფები. ერთს არა აქვს წესიერი დასალევი, ზოგი კოკა-კოლა, ფანტა, სიგარეტები. მიყავთ ამ გენს დაბრიგებელი, მე ვუშველი მარტო? მე ჩემ თავს ვშველი და მადლობა უფალს. ყველას მოგვეკითხა ბეგი, ყველას, ყველას. უნცროსის დარიგება ყველას ვალია. ვთქვათ ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს. ქალები კაცებები დადიან შარვლებში, იმიტომ რომ კაცები აღარ არიან, ბიძი. კაცები რო აღარ არიან, იმიტომ დადიან ქალები შარვლებში თორე. ჩემთან რომელი ქალი გაივლის შარვალში? არა, სადღა არიან კაცები? მე ვუშველი მარტო ამ ქვეყანას? ერთი და ორი, მადლობა უფალო. ახ, ღმერთო ჩემო, ფსალმუნი მე-14, უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ალბათ არავინ ღმერთო, ყველა მიგატოვეთ უფალო. ან ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა? ალბათ არავინ, უფალო, ყველა მიგატოვეთ. რომელი ვიდოდეს უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა. რომელი მასეთი დღეს გაიხედე უფალო? მე ვერც ერთ ვერ ვხედავ მასეთს. ვერც წესიერს, ვერც პატიოსანს. არავინ. ასეთი კაცები მე მგონი დღეს ძალიან იშვიათად არის. რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა. რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. ვინ არიან დღეს მასეთი კაცები? მადლობა უფალო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფალს ადიდებს, რომელი მოიქცეს ესე იგი არა იზრას. ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იზრას მარადჟამს. დიდება უფალო შენ სახელს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალჟამე. ვთქვათ ფსალმუნი მე-16. მეფე დავითის ფსალმუნი არის. შევღაღადოთ უფალს პატიება. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისა, მოჰხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა პირის შენით განმართლებაი ჩვენი გამოვედი და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩვენი განიხილე ღამე გამოგვაპყურვე და რა იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა, ჩვენ დავიცვენ გზანი ფიცხელნი დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაით არა შეგვიპყრობენ სულვანი ჩვენი. ღაღად ვყავ, რამეთუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მღვდელთაგან მარჯვენისა შენისათა დაგვიცე უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისთაგან უხთოთაისა, რომელი გვაჭირვებდეს. მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა. განგვაგდეს და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანა, შეგვრაცხეს ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისა იყოფებინ რაი ფარულთა. აღდე უფალო უსწრვე მათ და დააპყროლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხთოთაგან სახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი. ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათ. შვილები არ გებრალებათ, ბავშვები არ გებრალებათ, კაცებო. საქმედ უნდა ვიყვეთ ასე ერთმანეთის ჭამაში. დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, ერთობაში თუ გავიმარჯვებთ ამ ბოროტს თუ დავდრევთ, თორე მთელი დედამიწა წაყვანილი ყავს ფულს, კერპთა ყვანისმცემლობას. მთელი დედამიწა. ჩვენზეა სინდისი და ნამუსი შერჩენილი ქრისტიანებზე და ღმერთმა გვავარგოს. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, გამძღეთ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. მადლობა უფალო, შეგვეწიე ღმერთო. შეგვეწიე უფალო და გაგვაერთიანე. ვთქვათ ცნებები და დაგემშვიდობებით, დრო მეწურება. მადლობა უფალო. თუ არ გავერთიანდეთ, არაფერი გამოვა. ერთი კაცი ამინც ვერ შეცვლის. იცით ეს თქვენ? 10 მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არა ქმენ თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც ცათა შინა ზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცემათ, არცა სახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი ღმრთისა უფლისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ, ექვს დღე იქმოდე და ქვენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. მეხუთე, პატივი ეც მამასა შენასა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა. მეშვიდე, არა იმრუშო. მერვე, არა იპარო. მეცხრე, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუითა. მეათე, არა გული გითქმუდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმუდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქმუდეს. უცხოელები. უცხოელები უფრო მეტი არიან ვიდრე ჩვენი ქართველები და ქუთაისელები ხო მით უმეტეს. დროებით მებოდა დებო შეგვეწვიოს უფალი მამაზე და სულიწმინდა. ქალაქში ვარ თითქმის ყოველ დღე, ჩემი მოზებნა რთული არ არის და დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, გადავარჩინოთ ჩვენი საქართველო. ჩვენი შვილები, თორე ჩვენი თავის, ჩვენ თავს ვინჩი ვარ, შვილებია ჩვენი ცოდვა, შვილები. დაგვრჩენ უღმერთო სამწუხაროდ. მისახედები არიან ბიძია, მისახედები, შვილები. არსად არ ასწავლიან ჭეშმარიტებას. დროებით.